Sis bolu etapi ikneba çueni gadatsemis dghevandeli mchelobis sagani Levan Berzenishvili Respublikuri Partia çueni pirveli stumari saomshidobis baton Levan madloba gadatsemashi monatsileobistvis. Tu shegizlet pirdapir sakmeze davitsqot da im natsilze romelzes dghes ktkhovat otsnebam jer kidev tkuenma kolega partiam upro meti sizustis da sitsxadis shetana. Vin igulisma tkuenma liderma norchleninelebsa da stalinelebshi ar qvas aseti oambobs otsneba. Upirul Çalışan unda git katro, me taviz rose, batun Tedo Japarizestan, batun Viktor Dolizestan yatat, momiciyas toret Europis parlamenti, gans kade biz gaket eba, olsa gavem icnet, batun gogito padis pozisiya, olsa man Stalin ze ila paraka da debitat. Karda amisa, çoğun akhlakhan mogviciya, ganmarte biz mitsema, tur asnişnavda, batun tamaz meciya uris esatuiz gamosla. Tu vinme sunda rom ar gainakhos es probleme ertie magram kartuli otsnebis koalitsiis shignit gamotkuli qvela mosazreba romelits an argmobs stalinis an akebs stalins an ambobs rom natoshi ar gvinda rogors es bolo khanebshi bevrma madganma tva aravitar shemtkhovashi ar aris akhmuli rogors individualuri azri goniat ik da gveugnebian da amas ეხმარებიან რო ასე თქვან ჩვენი კოლეგები ნაციონალური მოძრაობიდან PPP და ზოგჯერ ALDE-ს წარმოადგენლებიც თითზე იხოვენ ამას და გვეუბნებიან რომ რადგინდა თქვენ ევროპაში თუ კი გიყვართ სტალინი გასაგებია რომ ბალტიის ქვეყნებისთვის პოლონეთისთვის სტალინის შიდა ხსენება მაინდამაინც ასიგველი არ არის ასე რომ აქ პრობლემა არის და თუ ვინმე უნდა მაგრამ უნიშნელოა თქვა უსიფაშვილმა და მეც ვეთანხმები ჩვენ ამ პრობლემას დავძლებთ მაგრამ თვალის დახუჭვა და იმის ლაპარაკი რომ ეს სიას ვინ შეადგენ არავინ არ ედავება ქართულ ოცნებას თავის სია შეადგინონ და თუნდაც ისეთი იყოს როგორიც ახლა ან უკეთესი ან უარესი ეს მათი საქმეა რა თქმა უნდა ამავე დროს მინდა დავიცვა ბატონი უსუფაშვილი ფასეს თუ არც რესპუბლიკელების სიას არ წერს უსუფაშვილი რესპუბლიკელების სიას დაწერს რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე და დაამტკიცებს მას ეროვნული კომიტეტი სხვა ჩვენს მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დაბადების დღე მიულოცო ქალბატონ ნინო შიშილაშვილს რომელსაც დიდ პატივს ვცემ ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევან. რაც შეეხება ჩემს დაზუსტებას, მაქვს სურვილი დავაზუსტო აი ეს პრობლემა, მცირე პრობლემად მოხსენიებული პარლამენტის თავმჯდომარის მხრიდან და ფრაზა, რომ სასურველია, დახლობით ასეთი იყო კონტექსტი, დისტანცირდეს ოცნება მსგავსი გამონათქვამებისგან, რაც თქვენი დაზუსტებით ახლა აღმოჩნდა, რომ თოფაძეს და მეჭიაურს გულისხმობდა. მე მაინტერესებს, თუ კი არ მოხდება დისტანცირება, შესაძლოა თუ არა, რომ ეს მცირე პრობლემა სერიოზულ ბარიერად გადაიქცეს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ახლა იმ მდგომარეობაში ვარ და ისეთ ადგილას არის მიტანილი ეს საკითხი. რომ უკვე დიდი მნიშვნელობა აღარც აქვს ახლა ვინმე გაემიჯნება თუ არა, მაგრამ ცოტა უცნაურია, როდესაც ვთქვათ, ვიღაცა ამბობს, რომ ნატო არ გვინდა და ეს აღქმულია როგორც რესპუბლიკელების პრობლემა და არა მთელი ქვეყნის პრობლემა. მე შემიძლია დავასახელო, რომ იყო ხალხი, ვისაც ეხებოდა ესეთი გამიჯნა და არ გააკეთა ეს. და გაქცევას ნამდვილად ჯობია ასე მოვიქცეთ. პრემიერ-მინისტრმა მაგალითად თავი არ არის და ამ კითხვას როდესაც იგი გამოდიოდა სტრასბურგში და თქვა, რომ დიახ, ეს არის პრობლემა, არიან ცალკეული პირები, ამას ამბობენ, მაგრამ საქართველოში კანონით აკრძალული არის სტალინიზმის პროპაგანდა, ახსენა თავისუფლების ქარტია და ახსენა ძეგლებთან ჩვენი დამოკიდებულება. ასე რომ პრემიერ-მინისტრი მოუსმენს მისი მშობლიური პარტია, ცუდი არ იქნება ჩემი აზრით ამ საკითხში. ბატონ ლევან, მაინც რჩება შეკითხვა, რატომ გახდა საჭირო ამ პრობლემის ასე ხაზგასმით გამოკვეთა თქვენი პარტიის ერთ-ერთი ლიდერის მხრიდან? თუ კი ეს პრინციპში ამინც ვერ შეცვლის, უარესობისკენ საკითხს ვერ წაიყვანს, რისთვის იყო ეს განცხადება გაკეთებული? ვინ იყო ამისი ადრესატი? ოცნების რომელი ფთა? პრემიერი, ვთქვათ, მეჭიაური, თოფაძე, აი ვინ ვის მიმართა ამითი, ვის გასაგონათ იყო სამომხმარებლო, თვისთვის იყო განკუთვნილი ეს კონკრეტული წინადადება? ეს უპირველეს ყოვლისა ევროპელების გასაგონათ იყო ნათქვამი, რომ ჩვენ არ ვართ სტალინისტები. როცა ასეთი განცხადება კეთდება, ამით ისა ნათქვამი, რომ საქართველოს ხელისუფლება მკვეთრად უარყოფითად ეკიდება და ემიჯნება სტალინის მათ შორის თავისი საკუთარი წიაღიდან წამოსულ ასეთ განცხადებებსაც. ასევე ჩვენ მემიჯნებით ნატოს
ნეიტრალიტეტის თემასაც, რომელიც ძალიან გააძლიერა ბოლო ხანებში და ქართულ ოცნებაში უკვე არავის არ ეზარება ამაზე ლაპარაკი. აგერ ბატონმა თამაზმა ისიც კითხვა, რომ ევროპა კი, მაგრამ ნატო არ, ანუ ამერიკა არ გვინდაო და ასე შემდეგ. ნუ გასაგებია, რომ ეს ითქვა იმისთვის, რომ ევროპელი კოლეგები დარწმუნებული იყვნენ, რომ ჩვენ მართლა გვინდა ევროპასთან ინტეგრაცია და ვიზა ლიბერალიზაცია და არ ვიხედებით წარსულისკენ, ვიხედებით მომავლისკენ. ბატონ ლევან, ჩვენ მოვისმინეთ საკმაოდ ისეთი უკმაყოფილო კომენტარები, ნაწილი უფრო თავდაჭერილი, ნაწილი თავდასმითი ხასიათისაც საპასუხოდ პარლამენტის თავმჯდომარის გამოსვლის, მათ შორის იყო ვოლსკი, ბესელია, კობახიძე, ნიშნიანიძე, გნებავთ უფრო რთული გამონათქვამებით. ისინი მიიჩნევენ, რომ ასეთები მათ რიგებში არ არიან. თქვენი აზრით, რას ნიშნავს ეს? ჩემი აზრით, ეს ნიშნავს, რომ მათ უნდათ ახლა პრობლემა მიჩქმალონ, რას ქვია არ არიან, როცა მეჭეურმა თქვა, ნატო არ გვინდაო, ახლა რას ქვია არ არის. და როდესაც ბატონმა თოფაძემ თავის მოსაზრება თქვა და არავინ არ გაემიჯნა, ითქვა, რომ რესპუბლიკელების პრობლემა მარტო და რომ არ გაემიჯნა. მაგალითად, ნატოსთან ურთიერთობას ხელმძღვანელობს ჩვენთან შესაბამისი კომიტეტის თავმჯდომარე და არ გაემიჯნა და თქვა, რომ პირადი პრობლემები აქვს რესპუბლიკელებს. რესპუბლიკელებს პირადი პრობლემა კი არ აქვს, სახელმწიფოებრივი პრობლემა არის, ნატოსთან ინტეგრაციაც, ევროპული ინტეგრაციაც და ყველაფერი ის, რაც არის გამოცხადებული ჩვენი კოალიციის მიერ წინასწარ. და დღეს რო წამოყვეს თავი ადამიანებმა, რომლებსაც თურმე არ უნდათ ევროპა, თურმე არ უნდათ ნატო და თურმე სტალინის ურათები უნდა დაკიდონ ოჯახში და თურმე ყველა ღირსეულ ქართველს იგულისხმება სტალინის პატივი უნდა სცენ და სხვა, ეს ძალიან ცუდი ტენდენცია ჩემი აზრით. მაგრამ შეუძლიათ, როგორც უნდათ ისე უპასუხონ ახლა დავით უსუფაშვილს, ჩემი ადვოკატირება არ დაჭირდება გასცემს ამენაირად პასუხს. მაგრამ თუ ვერ ხედავენ პრობლემებს, ჩვენ დავეხმარებით ახლა კოლეგები არიან და ვეტყვით, რომ როდესაც ასეთი ტიპის ლაპარაკია, ეს არ უწყობს ხელს ჩვენს ინტეგრაციას. ჩვენ ნაციონალები რო გვიშლიან ხელს და იქ PPP-სთან რაღაცებს აკეთებენ, ეს ერთია, მაგრამ ახლა შინაურებმა დაგვიწყეს ხელი შეშლა და ეს მეორე არის. გარდა ამისა, მოგეხსენებათ, რომ ჯობია პრობლემები დასახელდეს, ვიდრე არ დასახელდეს. ნაპატიეთ, მაგრამ ევროპაში ყოველ შემთხვევაში ასე ჯობია მუშაობა. 10 დღე ვიმუშავეთ ახლა ჩვენ იქ განსაკითხებზე და ძალიან ნათლად ჩანს, რომ ჯობია გულწრფელი პოზიცია იყოს და ჯობია გავემიჯნოთ იმას, რაც გასამიჯნია. აი ბატონ ლევან, როგორ ფიქრობთ, რატომ დარჩა მაგალითად კონკრეტულ დეპუტატს ომარ ნიშნიანიძე შტაბიშტილება, რომ აი ამ განცხადებით დავით უსუფაშვილი აპირებს, რომ რაღაცნაირად ჩაერიოს ქართული ოცნების სიის დაკომპლექტების პროცესში? ხომ არ მიაჩნია თქვათ ომარ ნიშნიანიძეს და მის გარემოცვას, მის თანამოაზრეებს ქართული ოცნების აი ამ კონკრეტულ ფლანგს, რომ რეალურად უსუფაშვილის მოწოდების რეალობად ქცევა მათ დატოვებს სიის გარეთ და ეს ხომ არ იგულისხმა იმაში, რომ უსუფაშვილი მათი სიის წერით არის დაკავებული? არა, მე ასე წავიკითხე მისი გამოსვლა, ასე გავიაზრე, რომ მან თავი დაინახა ამ ლენინელ სტალინელებში და მე არ ამგონია, რომ ნიშნიანიძე იგულისხმებოდა, მაგრამ შეიძლება ახლა რახან თვითონ უკეთიცის. პირადად მე მგონია, რომ ჩვენი საქმე არ არის ქართული ოცნების სია, მაგრამ თუ ის იქნება უკეთესი, არ ეწინოს არცერთ დღევანდელ კოლეგას. ქართულ ოცნებას აქვს ზრდის შანსი. ანუ მათ შეიძლება უკეთესი სია ყავდეს და იმ ხალხზე, ვინც ახლა ლაპარაკობდა, უკეთესი კანდიდატები ყავდეს მომავალ პარლამენტში. ქართველი ხალხი ამის საშუალებას იძლევა. ჩვენს გვაქვს ამის შანსი, რომ გავაუმჯობესოთ ჩვენ წარმომადგენლობა. მათ თუ მიაჩნიათ, რომ არ უნდა გავაუმჯობესოთ, ეს მათი საქმე არის, მაგრამ ჩვენ გულშემატკივრობთ ყველა პარტიაში ახალი და ნორმალური ევროპულაზე ორიენტირებული ადამიანების მოსვლა. ნამდვილად არ გულშემატკივრობთ სტალინისტების და ლენინისტების ფარულის, ღიას, პირდაპირის, არაპირდაპირის და შემდეგ გამოჩენას. რაც შეეხება კიდევ ერთ პრობლემას, რომელიც მცირე პრობლემად დაასახელა დავით უსუფაშვილმა, ეს იყო ნაციონალური მოძრაობები კულუარებში საზღვარგარეთ კოლეგებთან, პარტნიორ პარტიებთან და როგორც უსუფაშვილმა თქვა, მათი სურვილი, რომ პარტიული ინტერესი გაატარონ თავისი აი ამ კონტაქტების საშუალებით და პროცესის შეფერხებაზეც არ ამბობენ უარს. აი შეგიძლიათ აუდიტორიას აუხსნათ უფრო მკაფიოდ, როგორ ხდება ეს პროცესი? სულ არის საუბარი, რომ ერთი დეპუტატი
ბატონი კანდელაკი განსაკუთრებით არის აქტიური ამ თვალსაზრისით და შენიშნული ასეთი ტიპის მოძრაობებში. აი, რა პროცედურაა? ჩადის კანდელაკი და ელაპარაკება იპიპის, რომ ეს პროცესი ჩაიშალოს. აი, ესეთი პირდაპირი ტიპის კომუნიკაცია მყარდება და იპიპი ამას ასრულებს და შემდეგ ეს პროცესი მცირე პრობლემად იქცევა. ოპერაციული სამინდა გითხარ, რომ იპიპი არის ძალიან დისციპლინირებული პარტია და მე რასაც უყურებ, ახლა კი ბატონო არის ჰერმან ბროკი, არის სხვების პოზიციები, მაგრამ მაგალითად ასოცირების კომიტეტში იპიპის წარმომადგენლები იქცეოდნენ ერთსულოვნად და დიახ მიწოდებული ინფორმაციის საფუძველზე, რომელსაც ყველაზე უკეთესად აწვდის ხოლმე ხან კიევი და ხან თბილისი გააჩნია. არ არის მარტო მაგ საქმეში ბატონი კანდელაკი, არც ქალბატონი ჩიორა არის ურიგო და არც სხვები აქ აქტივისტები დიპლომატ არიან. ისინი აწვდიან ინფორმაციას, რომ საქართველოში იდგმება სტალინის ძეგლები, რომ მთავრობა არის სტალინისტი. ამაში ეხმარება აგერ მოულოდნელად, ისე იგი დათურ სამსახურს უწევს ნაციონალურ მოძრაობას სხვა პარტიის წარმომადგენლები. გარდა ამისა, ისინი ეუბნებიან, რომ საქართველოში არიან პოლიტიკური პატიმრები და მიუხედავად იმისა, რომ პოლიტიკური პატიმრები საქართველოში არ არიან და ეს საკითხი არ განიხილებოდა არასოდეს, ასე ახლა დგება შესწორებები, რომ იქნებ შევასწორება შეიტანოთ, რომ გავათავისუფლოთ პოლიტიკური პატიმრები, თორე არ მივცეთ ვიზა და სხვა. ეს ხდება ასე, რომ ისინი დააყენებენ, იპიპი აყენებს სამ საკითხებს, ხოლო კენჭისხაზზე რო დაისმება კანდელაკი მაგალითად არ მისცემს ხმას და ვითომ განსხვავებულ მოსაზრებას აჩვენებს იპიპის გამო. ეს ხომ სრულიად ნათელი თამაშია. ისინი ცდილობენ რამენაირად ვიზა ლიბერალიზაციის პროცესი გამოიყენონ ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ. მათ შორის ან არ მივიღოთ იმ დროს, როცა ჩვენ გვინდა, ან მივიღოთ ისე, როგორც მათ უნდათ და პირობები დაუყენონ და სხვა, მაგრამ ეს არ გავა. ამიტომ უწოდა უსუფაშვილო მცირე პრობლემა, რომ არ გავა. ჩვენ ვიყავით ასოცირების კომიტეტზე, ერთსულოვანი იყვნენ იპიპის წარმომადგენლები, მაგრამ სხვა პარტიებიც ერთსულოვნად იქცეოდნენ და შესაბამისად სოციალისტების, მწვანეების, კონსერვატორების და ალდეს მოქმედებამ უზრუნველყო ის, რომ ვერც ერთი ასეთი ტიპის შესწორება ასოცირების კომიტეტზე ვერ გაიტანა. ასე მოხდება ლიბეს კომიტეტზეც, ასე მოხდება ევროპარლამენტში კენჭისყრის დროსაც. და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ძლიერები ჩანდნენ ნაციონალები, მაგალითად ევროპის საბჭოში, ევროპარლამენტში მათი პოზიციები ესეთი ძლიერი არ არის, იმიტომ რომ იქ გაცილებით უფრო სერიოზულად და ღრმად უყურებენ საკითხებს. უკრაინასთან დაკავშირებით ძალიან გააღრმავა ეს შიშები. თქვენი ინფორმაციით, თქვენ ფლობთ გაცილებით მეტ ინფორმაციას ვიდრე აუდიტორია და ჩვენ კულუარული შეხვედრების გამო. არის საფრთხე, რომ სკეპტიკოსთა გარკვეულმა წრემ რაღაცნაირი ბარიერი შექმნას იმ დოზის, რომ აი დეკემბერი რაღაც ახალი თვე გაჩნდა ჩემს ეთერში, რამდენჯერმე ითქვა, თუ ახლა არ იქნა შეიძლება იყოს დეკემბერში. შეიძლება რომ ეს მოხდეს, ეს ჩვენთვის უსიამოვნო შეფერხება პროცესის. იმ შემთხვევაში, თუ კონფლიქტი კავკასიაში გადაიზრდება სრულ მასშტაბიან ომში, მაგალითად ჩვენს მეზობლებს შორის, ეს იქნება პრობლემა, იმიტომ რომ ამ რეგიონიდან მაშინ პრობლემას დაინახავენ. ჩვენ დასაბედნიეროდ კონფლიქტი, რომელიც გაცოცხლდა თითქოს, მაინც ისე იგი თითქოს ამოიწურა და ეს იყო მინიშნება. ამიტომ არის მცირე პრობლემა, თორე თუ იქ პარტომასშტაბიანი მოქმედებები დაიწყება, რა თქმა უნდა ვიღაცებს გაუჩნდებათ მეტი სკეფსისი. მაგრამ ისე მინდა გითხრათ, ჩემი დაკვირვებით და სხვა შორის სხვა ექსპერტებმა ჩემზე პირველად ადრე თქვეს, უბრალოდ მე ძალიან მიჭი, რომ საკითხები დამთავრდეს მომავალ თვეებში, ანუ მაისში დამთავრდეს ლიბეს კომიტეტი და ივნისში მიღებული იყოს გადაწყვეტილება ევროპის პარლამენტზე. ბატონ ლევან, შეგიძლიათ თუ არა, ბატონო, შეგიძლიათ თორა დამინდასტუროთ ინფორმაცია, რომელიც რამდენიმე წყარო ჩემთან პირადი საუბრისას თქვა, რომ საფრანგეთი შეემატა პროცესში სკეპტიკოსთა რიგებს, აქტიურ სკეპტიკოსთა რიგებს. ეს სიმართლეა? ევროპის პარლამენტში ასეთი პრობლემა ნამდვილად არ არსებობს ფრანგი დეპუტატებისგან, მაგრამ გარდა ევროპის პარლამენტისა, სადაც მე ფიქრობ, რომ დადებითი გადაწყვეტილება თითქმის გარანტირებულია,
ჩვენ გვჭირდება ევროპის კავშირის საბჭოს გადაწყვეტილება, ანუ ქვეყნების 28 ქვეყნის გადაწყვეტილება. ფინალური გადაწყვეტილება მათია, ხო? ცნობილია, დიახ. ფინალური გადაწყვეტილება მათია, ცნობილია საფრანგეთის სკეპტიკური დამოკიდებულება. აქვე მინდა გითხრათ, რომ შესაძლებელია ერთი და ორი ქვეყნის გარეშე იყოს მიღებული გადაწყვეტილება, მაგრამ ეს სასურველი ნამდვილად არ არის, იმიტომ შეიძლება ისეთმა დიდმა ქვეყანამ, როგორც საფრანგეთი, სხვებიც აიყოლიოს. მაგრამ ეს არის სამუშაო, ეს არის სამუშაო ჩვენი საგარეო საქმეთა სამინისტროსი. ჩვენ უპირველეს ყოვლისა უნდა მივახციოთ წარმატებას იქ, სადაც ასე ვთქვათ, მეტი საჯაროობა არ და მეტი საშუალება ესა ევროპის პარლამენტი. რა შეეხება იქ სამთავრობო დონეზე, რა თქმა უნდა, არის სამუშაო, მაგრამ არ ამგონია, რომ ევროპარლამენტის დადებითი გადაწყვეტილების შემთხვევაში ევროკავშირის საბჭომ რამე განსაკუთრებულ თქვას. რა შეეხება ჰოლანდიის შემთხვევას, ჰოლანდიის მთავრობა არ იზიარებს იმ ის ბუნებრივია იზიარებს იმ შედეგებს, რომელიც დადგა რეფერენდუმის შემდეგ, მაგრამ თვითონ მოვისმინოთ თქვენი კომენტარი მის განცხადებაზე, ერთ-ერთ ბოლო განცხადებაზე, რომლის მიხედვითაც ვარშავის სამიტზე საქართველო მოითხოვს წევრობას. არის თუ არა ეს გადაჭარბებული მოლოდინი, რომელიც თქვენმა წევრმა მინისტრმა შეიძლება გაუჩინოს საზოგადოებას, ვინაიდან არანაირი პროგნოზით ვარშავის სამიტზე მიახლოებულიც კი წევრობასთან შეიძლება ამ მონაცემებით რამე მოხდეს? ვარშავის სამიტზე უნდა მოხდეს პროგრესი. ყველა ნაბიჯი, რომელიც არის გადადგმული, გათვლილია ამაზე. მე დეტალებში ვერ შევალ, ვინაიდან ტაქტიკური და სტრატეგიული მნიშვნელობა აქვს ყველა განცხადებას, რომელსაც აკეთებს ჩვენი თავდაცვის მინისტრი, და ის ყველაფერი გათვლილია წარმატებაზე. ჩვენ უნდა წავიდეთ უფრო შორს, ვიდრე უელსის სამიტზე წავედით, და მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ გარკვეული წარმატება გვექნება. რა ტიპის იქნება ეს წარმატება, ახლა ამის აღწერა ძნელია, მაგრამ წინასწარ რა მოთხოვნები გაკეთდება, ეს უნდა იცოდეთ, რომ ეწერება საერთო კონტექსში, სტრატეგიაში, ბრძოლაში, და არის ნატოში აშკარა ნიშნები იმისა, რომ თუ ბევრს არ მოითხო და ძალიან არ მოითხო, შეიძლება ვინმე მიფიქროს, რომ არ გინდა, იმიტომ რომ აგერ განცხადებებს აკეთებენ ქართველი პარლამენტარები, რომ ნატო აღარ არის საინტერესო. ამიტომ არის მინისტრის პოზიცია ასეთი, და ეს გარკვეულად არის, რა თქმა უნდა, რისკი შემცველი მისთვის, ჩვენი პარტიისთვისაც, მაგრამ ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ ეს სასარგებლო რისკი არის ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ნატოსგან უნდა მივიღოთ ისეთი რამ, რომელიც იქნება დიდი ნაბიჯი გადადგმული წინ. ბატონ ლევან, ჩვენ წლების განმავლობაში გასული ხელისუფლების მოქმედების პერიოდშიც გვახსოვს, რომ არაერთხელ თქმულა, რომ პროცედურულად ვალდებულებებით საქართველო ახლოს არის ნატოსთან. საქართველო ახლოს იყო ევროკავშირთან, მაგრამ კონკრეტული გარემოებები, დემოკრატიული პროცესები, განვითარება მედიის, სასამართლო მიმართულების, ასევე სხვადასხვა პრობლემა არსებობდა ქვეყანაში, რის გამოც წინ ვერ წავიდა თითქოს, და ბევრი სხვადასხვა ჩანაწერის რეკომენდაციის გამო, რომელიც შენდებოდა ხოლმე მონიტორინგებში და ასე შემდეგ. მე მაინტერესებს, აი ამ ეტაპზე, როგორც ჩრდილოატლანტიკური, ასევე ევროკავშირის მიმართულებით პროგრესს შეიძლება თუ არა საბოლოოდ მოვისმინოთ თქვენი პასუხი, ეს პრინციპში განმარტეთ თქვენ, მაგრამ მაინც კიდევ მინდა ვიკითხო, შეუშალოს ხელი იმ გავრცელებულმა ინფორმაციამ, რომელსაც თქვენი ოპონენტები აქტიურად აწვდიან საერთაშორისო საზოგადოებას და ხვდება კიდევაც შესაბამისად სხვადასხვა მოხსენებაში ეს მიმართულებები, რომ ქვეყანაში არიან პოლიტპატიმრები, რომ ქვეყანაში პრობლემაა მედიის. სხვათაშორის თქვენ ამას წინათ ახსენეთ კიდევაც, რომ რუსთავი ორი საქართველოს მონაპოვარია, გაგაკრიტიკეს კიდეც ამის გამო. მე მაინტერესებს, თქვენ ხომ არ ცდილობთ სულ ამის დაბალანსებას, ვინაიდან ყველა მოხსენებაში პრაქტიკულად ეს თემები ფიგურირებს? მე მაინტერესებს აი ბოლოში, ფინალში, რომ უფრო კონკრეტულად ვიკითხო, შეიძლება თუ არა, რომ მედიის თემამ, სასამართლოს თემამ, პოლიტპატიმრების კონკრეტული რაპორტების მიხედვით არსებობის თემამ შეუშალოს ხელი პროგრესს დასავლეთის მიმართულებით?
როგორც ყოველსა მინდა გითხრათ რომ ნატოს მიმართულებით არც ერთი საკითხი რაც თქვენ ძანეთ არ დგას არასოდეს ნატოს საპარლამენტო ასამბლეაზე არავის არ უთქვამს რომ საქართველოს რამე ხელი ეშლება იმის გამო რომ პოლიტპატიმრები ხავს მედია თავისუფლება და ეს ასე არ არის ნამდვილად ნატო არის პოლიტიკური საკითხი არის რუსეთთან მათი დამოკიდებულების საკითხი და არავითარ შემთხვევაში საქართველოს ყველა პირობა აქვს შექმნილი იმისთვის რომ ნატოს წევრი იყოს და ჩვენზე გაცილებით უფრო ჩამორჩენილი ქვეყნები მართლაცაისით მედიის თვალსაზრისით მათ შორის და სასამართლოს სისტემის თვალსაზრისით უკვე არიან წევრები. ასე რომ აქ ნამდვილად ვიცი რომ ნატოსთან კარფეშვაში არ არის. რა შეეხება ევროკავშირთან? ევროკავშირთან ჩვენი წევრობა ძალიან შორსა იმ უბრალო მიზეზით რომ ჯერ კიდევ ეკონომიკური სიტუაცია საქართველოში ითხოვს მრავალწლიან განვითარებას, რომ ოდნავ მაინც მივახლოვდეთ იმ სტანდარტებს, რომელიც ევროკავშირში არის. ამიტომ ევროკავშირი არც არავის არ უთქვამს, რომ საქართველო აუცილებლად გახდება ევროკავშირის წევრი. მე შეგახსენებ, რომ ნატოს ნათქვამი აქვს, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი და აგერხარ თქვენ ახალგაზრდა ბრძანდებით, მე შეიძლება ვერ მოვეწრო მაგას, მაგრამ საქართველო რა თქმა უნდა გახდება, როგორც ერთი ისე მეორე კავშირის წევრი. უპირველეს ყოვლისა საქართველოს აუცილებლად გახდება ნატოს წევრი, იმიტომ ეს შედის ორმაგი ინტერესია, ჩვენი ინტერესი, მათი ინტერესიც არის. რაც შეეხება იმას, რომ გუმარეობა გასაუმჯობესებელია ბერლინის მიმართულებით, რა თქმა უნდა კი, მაგრამ პოლიტპატიმრები ეს მე მგონი ზეგმეტი თემაა, იმიტომ რომ არსებობს სტრუქტურები, სადაც ეს უნდა გადასტურდეს. ბოლოს და ბოლოს იქვე არის სტრასბურგი და იქვეა სასამართლო და დაამტკიცოს გიგი უგულავა იბრძოლოს და დაამტკიცოს პოლიტიკური მარია და იქნება სხვა ლაპარაკი. ახლა აი ეს არის ძალიან ზეპირი და როყიო ლაპარაკი. და შეხება რუსტავიოს, დიახ, რუსტავიორი, რომელსაც არ უყვარს ხელისუფლება, რომელიც არის ტენდენციური, რომელიც ემსახურება ნაციონალურ მოძრაობას. დიახ, არის ჩვენი საერთო მონაპოვარი, რომ ასეთი ხავს. სუდათ გვექცევა და გვიყვარს, იმიტომ რომ გვინდა რომ განსხვავებული გვყავდეს. აი ეს ახება ყველა ტელევიზიას, ეს აბსოლუტურად ყველა უნდა იყოს კრიტიკული. მე ამაში ერთი არ მეპარება, არასოდეს არ მეპარებოდა, იმიტომ რომ ჯობია ტელევიზია იყოს კრიტიკული ან ექვემდებარებოდეს ოპოზიციას, ვიდრე იყოს საბჭოთა კავშირი და გადაცემა გრემია. ამაში ისე ვარ დარწმუნებული, რომ ამას ვერც ვერასოდეს ვერ გადავთქვა. მიუხედავად იმისა, ძალიან კარგად მესმის რა ტენდენციური და რა უსამართლო შეიძლება იყოს ესა თუ ის არხი. დიდი მადლობა. ლევან ბერძენიშვილი, რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი, კოალიცია ქართული ოცნება, პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. დავრუნდებით რეკლამის შემდეგ. კოალიცია ქართული ოცნება, ოღონდ პარტია ქართული ოცნების წარმომადგენელი ომარ ნიშნიანიძე.